ღვთისმშობლის მიძინება მართლმადიდებლური ეკლესიის 12-დან ერთ-ერთი დიდი დღესასწაულია. ამის მიხედვით ძველ ქართულ კალენდრებში აგვისტოს მარიამობის თვე ეწოდება. მარიამის გარდაცვალების ამბავი მეოთხე საუკუნის ბოლომდე ბინდით იყო მოცული. ტრადიცია გვეუბნება, რომ იესოს ჯვარცმის შემდეგ დედა ღვთისა იოანე მოციქულის სახლში ცხოვრობდა. შვილის ჯვარცმიდან მე-17 წელს უდრტვინველად აღესრულა. მარიამი დავითი საგვარეულო სამარხში დაკრძალეს, სამი დღე იქ გალობა ისმოდა. მესამე დღეს კი თომას საფლავი ცარიელი დახვედრია. მინდა მოგილოცოთ ყველას მარიამობის წმინდა დღესასწაული დღევანდელი. დღის მადლი შეგეწეოდეთ თქვენ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს, სრულიად საქართველოს ყველა მოსახელეს მარიამს განსაკუთრებულად მიულოცავთ კიდე დღევანდელ დღეს. დედაღვთისმშობელი მარიამის მადლი შეგეწეოდეთ, დაგლოცოთ და დაგახაროთ უფალმა ღმერთმა, მრავალს დაგასროთ ჩვენი ცხოვრების წესით, თანდაყოფით, სიყვარულით, მორჩილებით, ჯულიერებით. გვედიდებიოს შემოქმედი ღმერთი უფალი ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე, მამისა თანა და სულისა წმინდისა თანა, მოვლადიაც და მარადის და უკუნითი უისტო. ულოცავ დღევანდელ დღეს სრულიად საქართველოს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს და უსურვებ ჯანმრთელობას წმინდა მარიამის კალთა და მადლი ფარავდეს ყველა ქართველს და ყველა ქრისტიანს. ულოცავ დღევანდელ დღეს მთელ საქართველოს, მთელ მართლმადიდებელ სამყაროს და უსურვებ წარმატებას, ერთიანობას, სიხარულს, ბედნიერებას და გაერთიანებული იყოს ყველა ქართველი. გილოცავთ ყველას. ღვთისმშობლის მიძინებას ქართველი მართლმადიდებლები 28 აგვისტოსზე იმობენ და მას მარიამობას ეძახიან. მარიამობის წინ ორი კვირა კი მარხულობენ.